ესა ციგნი საყვარელსა მისა თანა მინაწერი რა დაწერა გარდახკვეთა მათრიდეთა ერთი წვე თავმოხდილსა დაუშვენდა სისხო სიგრძე თმათა ფერი ალვისაგან სული მოკლის ყორნის რთათათ მონაბერი იგი მონაწამოვიდა გულანშაროს მიმავარ წამერთ მიხდა ფატმანისა დღეიარა არ მრავა რავთანდილს გაუსრულდა საქმე მისი სასურვალი ხლაპყრობით ღმერთს ამადლობს ცნობა სრული არამთვრალ მონახა პო ვავთანდილ ნავი მისი სამხარისა გამოემართა იგი მზე პირითა სავსე მთვარისა მაგრა დაგდება უმძიმდა